მაყურებელს, მადლობთ სტუდიაში მოწვევისთვის. Ეცით რა, მართლაც ამ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებამ ძალიან ნეგატიური განწყობები შექმნა საზოგადოებაში და მათ შორის სასულიერო პირებში, რომლებიც რაღაცნაირად ყველანი ერთად თანხმდებოდით და ამაში მთელი მსოფლიო, არა მარტო ჩვენ, შეთანხმებული, რომ ნარკოტიკი არის საზიანო ადამიანისთვის. Და უცებ საკონსტიტუციო სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას და ეყრდნობა მუხს, სადაც ნათქვამია, რომ მისი განვითარების უფლება მოიცავს მათ შორის ნარკოტიკის მოხმარებას. და ამ მუხზე დაყრდნობა კიდევ უფრო ზრდიდა ამ ხარისხს უარყოფითი დამოკიდებულების. ანდრია პირველწოდებულის სახელობის უნივერსიტეტში იყო მომზადებული ესე იგი კონფერენცია სწორედ ამ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით, სადაც იყვნენ მოწვეული სხვადასხვა რელიგიების წარმომადგენლები, ჩვენი ეკლესიის სინოდის წევრები და სამღვდელოების ნაწილი და ამავე დროს იყვნენ მოსულები ექსპერტები, სამედიცინო სფეროსი, თვითონ ნარკოლოგები, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები და ასევე საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლებიდანაც, სადაც უნდა გველაპარაკა და გვესაუბრა და გეგმა ესეთი იყო სწორედ აი ნარკოტიკებზე და ამ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. აი ეს კონფერენცია რო ჩაინიშნა, მაშინ ცნობილი იყო მხოლოდ საკონსტიტუციოს გადაწყვეტილება და აი გზად მოგეციათ უკვე მთავრობის ახალი ინიციატივა. ახალ რეალობაში. ცოტა ამიტომაც ემოციები იქ მრავლად იყო. ამიტომ რომ გაუგებარია საერთოდ ესე იგი იატაქქვეშა გადაწყვეტილებების მიღება ის და უმეტეს ესეთ მკვინეულ თემაზე და ვიცით რომ ეს ქართველებისთვის მეტად მკვინეულია ვინაიდან ჩვენ თაობები ვიცით. ფენეშ თაბეჭილება დაგჩათ რომ ეს იატაქქვეშეთში მიღებული გადაწყვეტილება იყო ვინაიდან წინასწარი მსჯელობა არ ყოფილა ამ თემაზე. არ ყოფილა, არ გაჟღერებულა, ვინ საუბრობდა, ვინ გადაწყვიტა, სად გადაწყვიტა, რაღაც კონსულტაციები ხო უნდა გაიარონ ზოგადად ხალხთანაც და ექსპერტებთანაც და თქვათ ეკლესიასთანაც, ხო? ეს არის უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი, ხო, რაღაც შეიძლება კარდინალური ცვლილება მოხდეს საერთოდ ჩვენ სახელმწიფოში. მითუმეტესო ჩვენ წინა აი ამ ინიციატივის ეს თქვათ გაცნობის შემდეგ, რომ ასეთი იდეა არსებობს თავრობაში, ამის შემდეგ იყო უკვე საგანგებო იყო კონფერენცია, რომელზეც თქვენ საუბრობთ, მეუფე იაკობის ის ცნობილი განცხადება, რომ ჩვენს ძალას ვაჩვენებთ ხელისუფლებას და ამის შემდეგ უკვე იყო საგანგებო თათბირი საპატრიარქოში, სადაც დაიგეგმა მეორე დღის საპროტესტო მსვლელობა პატრიარქის ქადაგების შემდეგ. ხომ ასე იყო? არა, უბრალოდ შეხვედრა იყო ახალგაზრდულ ცენტრში, ესე იგი სამების, სადაც არაფერი არ დაგეგმილა, უბრალოდ ადამიანებმა სამღვდელოებამ ერთმანეთში გაუზიარეს თავისი ემოციები, აზრები და რაღაცა შეაჯერეს, რაც დასრულდა იმსვლელობით ღამის საათებში, თუ გახსოვთ, ეს იყო შაბათი დღე, მე მგონი. კარგით, უკვე გუშინ რა ხდება? არაფერი არ დაგეგმილა საგანგებო. უკვე გუშინ რა ხდება? გუშინდელი ქადაგების ტონიც და უმრავლესობის წარმომადგენლების და პარლამენტის თავმჯდომარის ტონიც ტოვებდა შთაბეჭდილებას, რომ საპატრიარქოსა და საკანონმდებლო ხელისუფლებას შორის იყო გარკვეული ტიპის კომუნიკაცია. თქვენ რა იცით ამ კომუნიკაციის შესახებ? მე არაფერი არ ვიცი ამ კომუნიკაციის შესახებ, მაგრამ ერთი ვიცი, რომ ის, რაც მოვისმინეთ ახლა, თქვათ, ამ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, ძალიან მისასალმებელია და ზუსტად ამას ითხოვს ადამიანი და ჩვენს ეკლესია, რომ გაგვაგებიეთ, რას ვაკეთებ და ჩვენ ჩაქვრთეთ იმ საქმეში, რასაც ჰქვია ქვეყნის აღმშენებლობა. мама александре თქვენ ასეთი მიდგომა გაქვთ რომ რაღაც მნიშვნელოვანი საკითხების განხილვაში ჩაერთოთ იმიტომ რომ კანონებზე მუშაობა ხომ საკანონმდებლო ორგანოს და პარლამენტის პრეროგატივა აი როცა ასეთ რამეს საუბრობთ როგორ უნდა იმოქმედოს პარლამენტმა დაელოდოს თქვენ რეაქციას რომელ კანონ პროექტზე მოგინდებათ ჩართვა თუ ფიქრობთ რომ განსაკუთრებით მაღალი მგზნობელობის მქონე თემებზე საზოგადოებისთვის ეკლესიის
აზრიც უნდა იყოს გათვალისწინებული, იმიტომ რომ ხომ გესმით რას გეკითხებით, რომ კანონებზე მუშაობს პარლამენტი და ეს არ არის სამღვდელოების საქმე. კი ბატონო, არ არის სამღვდელოების საქმე, მაგრამ აქ კანონ პროექტზე არის ლაპარაკი. აქ არის ლაპარაკი ჩვეულებრივ მდგომარეობაზე ადამიანების, საით წავიდნენ და როგორ იცხოვრონ. აქ არის ცხოვრების წესის არჩევაზე და რაღაცა ბევრი ისეთი საქმის გაკეთებაზე მომავალში, რაშიც აუცილებლად რეკრესიის დახმარება საჭირო. როგორ ახლა სარეაბილიტაციო ცენტრებში, თქვა იგივე ნარკომომხმარებელთან დაკავშირებით, არ უნდა იყოს სამდელოება ჩართული. Და თუ უნდა იყოს ჩართული, მაშინ რატომ არ უნდა მონაწილეობდეს ზუსტად ამ მიმართულებით? ისევე როგორც თქვა, ბევრი საკითხია, რაშიც ეკლესია მონაწილეობს. Და ამიტომაც მისი ჩართულობა არის აუცილებელი. ეს არ არის კანონშემოქმედება, რომელიც უბრალოდ ქვეყნის სტრატეგიებს, ესე იგი, ასახავს და რაღაცა სუფთა იურისპრუდენციული საქმე იყოს. არის მორალური ნაწილი ამ. თუ თავრობის мотиваცია ასეთია და ისინი ხსნიდნენ საკუთარ мотиваციას, რომ დავთესოთ კანაფი, აი მოყვანილი აი მცენარიდან რაღაც მივიღოთ ნივთიერება, რომელიც საექსპორტო დგავა მედიცინასა და კოსმეტოლოგიასა და ფარმაციისთვის და ამის აქედან შემოსავალს მიიღებს ქვეყანა და ეს ითვლიდა სხვათა შორის ფინანსთა მინისტრი ლამის კალკულატორით იყო ეთერში და ითვლიდა რამდენი მოგება შეიძლება ჰქონდეს ქვეყანას. აი რა წინააღმდეგობას ხედავთ ასეთ ინიციატივასთან, რომელიც გულისხმობს რაღაც მეტი შემოსავლის შემოტანას ბიუჯეტში და მეტი დიდარი იქნება ბიუჯეტი და თქვენს ხართ დონორი ბიუჯეტის როგორც ეკლესია. დონორი კიდე უბრალოდ თქვენს იღებთ ბიუჯეტიდან თანხებს. თქვენი შეკითხვის არსი, მაგრამ ჩვენ თუ მარტო ფარმაცევტულ ან სამედიცინო კუთხით მოხდება ამის წარმოება, მაშინ რა საჭირო იყო თქვათ მისი ლეგალიზაცია. რატო არის ეს ორი თემა ერთმანეთთან დაკავშირებული? არ შეუძლია სახელმწიფოს ეს ლეგალიზაციის გარეშე გააკეთოს? როგორ? იმიტომ რომ ეს ხო არ არის ნარკოტიკი, ეს უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება არის, რომელიც უახლოვდება პრინციპში ლეგალიზებას. ანუ ორი სხვადასხვა თემა. როგორ არის ერთ კონტექსტშია განხილული, ზუსტად პერიოდში ქრონოლოგიურად ძალიან ახლოსა ერთმანეთთან, ფაქტიურად მიბმულია და უცებ გეუნებიან რომ მარიხუანას მოვიყვან, მაგრამ სამედიცინო კუთხით გავყიდი. ეჭვებს ბადებს, არ ბადებს. ფიქრობთ რომ ეს ერთიანი გეგმის ნაწილია და საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლების არ იყვნენ თავისუფლები ამ გადაწყვეტილების დროს და ხელისუფლების კვალს ხედავთ იქაც? ეცით რა არის, მე პირადად მე გძნობ რომ ბევრი რამ რაც კეთდება სახელმწიფოში, ბევრი ეჭვს და კითხვის ნიშნებს ბადებს. მაშინ როცა მოსამართლეებსაც ირჩევდნენ, გახსოვთ ალბათ როგორი ამბავი იყო ატეხილი და მე მაგალითად არაზროს არ ვენდობი სააკაშვილის დანიშნულ მოსამართლეებს და ის მოსამართლეები, რომლებიც ერთხელ და კი არა მთელი პერიოდის განმავლობაში მუშაობდნენ კოლეგიაში, სხვათა შორის ახალი ხელისუფლების პირობებში დანიშნული მოსამართლეები იყვნენ. გასაგებია, თუ ისინი იყვნენ, შეიძლება ახალი ხელისუფლების პირობებშიც გაფუჭდეს ადამიანი და ძველი ხელისუფლების პირობებშიც გაფუჭდეს. საერთოდ საკონსტიტუციო სასამართლოც უკვე რაღაცნაირად ამოვარდნილი მგონია საქართველოს რეალობიდან, არც მეგონა თუ შეეძლო რა 4 კაც გადაეწყვიტა ქვეყნის ბედი რაღაც კონკრეტულ თემის მიმართ. ის რომ მარიხუანის მოწევისთვის ადამიანი საპატიმროში არ წავიდეს, თქვენ ფიქრობთ რომ ეს ისეთი ამოვარდნილი გადაწყვეტილება, რომელსაც ქართველი ხალხი მენტალურად ვერ იღებს? როგორ გონიათ ეს წერია მან? აი რომელ მუხსეს არ წერია ეს? ჯერ ისეთი ჩვენ უნდა მოგვესმინა ბატონი გახარიას მოხსენება, სადაც ის ამბობს რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში თუ 3 წლის განმავლობაში არც ერთი ადამიანი არ არის დაკავებული მარიხუანას მოწევისთვის. ეს ერთი. მეორე, მარიხუანას მოწევისთვის რასაკვირველია არ უნდა დაიჭირო ადამიანი. მაგრამ მარიხუანას მოხმარება ადამიანის განვითარებას ჩათვალო, ეს არის დანაშაული.
იქწერია რომ მარიხუანას მოხმარებისთვის სასჯელი რომელიც იყო მოკლედ სასჯელი უქმდება არა ეს წერია წაიკითხეთ რა წერია წერია იქ ეს შემდეგი რამ რომ ადამიანს თავისი თავისუფლება აქვს ადამიანს თავისი თვითგანვითარება თვითავად თვითგანვითარებაში თავის განადგურებას მოიცვას მაგრამ როგორ შეიძლება განვითარება ამოვედროს გულისხმობდეს განადგურებას მაშინ შემდეგი ეტაპი ხო არ უნდა ვთქვათ ჩავთვალოთ რომ იყოს უფრო ცოტათი მძიმე ნარკოტიკის მომხმარებელმაც რომ ამოიღოს ხმა და თქვას მაგალითად ამფიტამინს მოიხმარ ან სხვა კლუბურ ნარკოტიკს მოიხმარ თუ მოსაწევის მქონე ადამიანს შეუძლია ესე განვითარდეს მე რატო არ შემიძლია რომ ეს გან ამოკლედ განვითარების კონტექსტში ვფიქრობთ რომ ამ გადაწყვეტილებამ რაღაც საშიში პრეცედენტი გააჩინა რომ სხვა ტიპის გადაწყვეტილებები იქნეს მიღებული